ოჯახის შვილებო. ეგე? მე გაგიმარჯოს შვილო. ღვავი და ბარაქა შამამეტანოს აქა. როგორი ყოჩაღი ბიჭია. პაატა გულიაშვილის იუმორისტული გუნდი კომედი არხზე წარმოგიდგენთ. მე მამიდაჩემთან უნდა წავიდე და არ წამოხვალ? ეხლა არ იყავი ამერიკაში? არა კაცო, საცხოვრებლად უნდა გადავიდე. ხო და შენც უნდა წამოხვიდე. ახალი სერიები ყოველ შაბათ-კვირას. ვინ არის აი კოლა გეტყვის. ვაიმე. დამშვი. რა თავარ ცოცხალი ჰა? ოჯახს ნუ დაანგრე. ევიკოს ძმის შვილი ვარ. ორი დღით დამტოვა კოლაძიასთან. ტელესერიალი მიხო და მარო. შენ რა გონია ეხლა ამერიკაში საელჩოში რომ შავბრძანდები, ვიზას რა მოგარჯობენ ეგრევე? თუ არა და რო გეტყვიან რომ რა თემითი ხარიხაო, უთხარი რომ ინდიელები მხარე გადავდივართ ხო. თაგიდენ და კაუბოები უნდა ჩავხოცოთ ხო. იქაც გახსნი ცეკვის წრესა. შენ კი იმღერებ, ამერიკულ სიმღერებს, მაგრამ მე რო არ ვიცი ეს ამერიკული ცეკვები, საიდან მოსწავლო მე ეს კატნაჯო? არ ვიცი კატნაჯო. ეს ნანულას ტუმარივა სიყვარულით მიძგერა გული ყოველ შაბათ-კვირას საღამოს 8 საათზე მარილმოყრილი კახური იუმორი სერიალში მიხო და მარო კომედი არხზე.